მოგესალმებით, მე ვარ ბექანავერიანი, ეს არის პითონის ვიდეო გაკვეთილების მეხუთე სერია. ამ ვიდეო გაკვეთილში ვისაუბრებ კომენტარებზე და ლისტებზე. ვისწავლით თუ რატომ უნდა დავწეროთ კომენტარი, როგორ უნდა დავწეროთ, რამდენი სახის კომენტარი არსებობს, ვისწავლით ლისტებით მანიპულირებას და ასე შემდეგ. პირველ რიგში რატომ არის საჭირო კომენტარი? ყოველი კარგი პროგრამა მოითხოვს კომენტარის დაწერას. კომენტარის გარეშე კარგი პროგრამა ჩემი თვალსაზრისით ვერ იარსებობს, იმიტომ რომ მაგალითად დავაწყოთ ესეთი პროგრამა, რომელიც მუშაობს აბსოლუტურად გამართულად და კარგად, თუმცა არ გიწერეთ არც ერთი კომენტარი. ეს ცუდია, იმიტომ რომ თქვენი პროგრამა არ არის მხოლოდ თქვენთვის განკუთვნილი, იმას შემდეგ დეველოპერები ამუშავებენ, დებაგერები და უნდა იცოდნენ რომელი კოდი რას ნიშნავს, როდის შეიქმნა ეს თქვენი პროგრამა, ვინ შექმნა, ლიცენზიის შესახებ, რას შეიცავს, რატომ არის შექმნილი, და ასე შემდეგ. არსებობს, მე ესე ვიცი, ორი სახის კომენტარი, ეს არის ერთხაზოვანი და მრავალხაზოვანი. ერთხაზოვანი კომენტარი აღინიშნება დიეზით, აქ რასაც დაწერთ, მაგალითად, მე ვარ ბექანავერიანი. ეს არის ერთხაზიანი მხოლოდ, ახალ ხაზზე გადმოსვლის დროს უკვე კომენტარად აღარ ითვლება, რაც არ უნდა დავწერო, ამას პითონი არ იხობს როგორც კოდს, დამოგიგებთ შეცდომას, ამიტომაც ამაზე კარგად უნდა გავამახვილოთ ყურადღება და არსებობს ასევე მრავალხაზოვანი კომენტარი, რომელიც იწერება როგორც მე გაჩვენე სტრინგებზე მოქმედების დროს, როგორ იწერებოდა მრავალხაზოვანი სტრინგი, ეს არის 3 double quote. აქ რასაც ჩაწერთ იქნება მრავალხაზოვანი, აქ უნდა ჩაწეროთ ძირითადად ლიცენზიები, რაღაც შინაარსი პროგრამის, დახმარებები და ასე შემდეგ. მაგალითად, რატომ გამოვიყენებ ახლა მე DS? თქვა და მინდა რომ დავწერო რომ პროგრამა არის შექმნილი ჩემს მიერ, ანუ წერა ავტორს, author ბექანავერიანი. წერ თარიღს, date 02/07/2018 და წერთ ვერსიას. მოდი იყოს ბეტა. ძირითადად ამისთვის გამოვიყენე ხა მე ეს ერთხაზოვანი კომენტარი, თუმცა მაგალითად შექმნილი მაქვს რაღაც მსგავსი ფუნქცია, ფუნქციებზე ვისაუბრებთ მომდევნო გაკვეთილებში, არა მომდევნოში, მაგრამ რამდენიმე გაკვეთილის შემდეგ, მაგალითად მაქვს ფუნქცია def sum, რომელიც მithვლის რაიმე jumps და რომელიც მიბრუნებს ამ jumps, ბრეთანაზეც ვისაუბრებთ შემდგომ. ეს არის ფუნქცია და მინდა რომ დეველოპერმა თუნდაც ვინმე პროგრამისტმა გაიგოს, რას ნიშნავს ეს ფუნქცია. წერ კომენტარს. ეს ფუნქცია არის jump-ის დასაბრუნებლად. ეხლა თუ ასეთ კომენტარებს დავუწერთ დიდ პროგრამაში ყოველ კოდს, ყოველ კოდს არა, მაგრამ საჭირო დროს პროგრამისტი მიხვდება თუ რა უნდა გააკეთოს რაღაცის შეცვლის დროს, რაღაცის დამატების დროს, დეველოპერისთვის ეს აუცილებელი არის და თქვენი პროგრამა ჩაითვლება კარგ პროგრამად. თუ მინდა მაგალითად რომ დავწერო რაღაცა ლიცენზია, მაგალითად ეს პროგრამა მიეკუთვნება მხოლოდ ბექანავერიანს დავასრულებას. ეს უბრალოდ დავიღე სილამაზისთვის, ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს აქ. როგორც უკვე აღვნიშნე, მრავალხაზოვან კომენტარში ვწერთ ლიცენზიებს, შინაარსებს, დახმარებებს და ასე შემდეგ. ხო, ეხლა მოდი დავიწყოთ უკვე ლისტების განხილვა. ლისტები არის მონაცემების კრებული. იმისათვის რომ ავიღოთ ლისტი, მოდი ამ შემთხვევაში, რადგან მაქვს პითონის ფაილი შექმნილი და არა ინტერპრეტერი, ავიღებ ცვლადებს. მაგალითად მაქვს სახელების ლისტები. სახელები, names ავიღებ, names უდრის იმისთვის რომ შევქმნათ ლისტი გვჭირდება კვადრატული ფრჩხილები, გახსნა და დახურვა და ჩავწეროთ names. პირველი იყოს ბექა, მეორე იყოს ნავერიანი, ბოდიშით ნავერიანი, მეორე იყოს ლაშა, სანდრო და იყოს კახა. უკვე პროგრამაში შექმნილი არის ცვლადი, რომელიც არის ლისტი იგივე, სადაც მოთავსებული არის ბექა, ლაშა, სანდრო და კახა. ლისტების გამოყენების დროს ერთ-ერთი კარგი რამ არის ინდექსაცია.
ინდექსაცია უკვე გავარჩიეთ ჩვენ რაც იყო, ვიცით რომ 0 ინდექსზე დგას ბექა, პირველ ინდექსზე დგას ლაშა, მეორე ინდექსზე სანდრო, მესამეზე კიდევ კახა. ვიცით რომ ინდექსები იწყება 0-დან. თქვა და მინდა რომ ამოვბეჭდო ბექა. ამისთვის ვიყენებთ რას? print names და როგორც იყო string-ებში მენულე პოზიციაზე მდგომი და ამიტომაც წერთ nuls. გავუშვათ პროგრამა. ბექა. თქვა და მინდა რომ ამოვბეჭდო სანდრო. ამისთვის წერ რას? სანდრო არის მეორე პოზიციაზე 0 1 2. ამიტომაც წერ 2-ს. გავუშვათ პროგრამა. და ნუ შედეგად მივიღეთ სანდრო. იმისათვის რომ ავირიდოთ თავიდან ინდექსაციის შეცდომები და თქვა და გვაქვს ძალიან დიდი მონაცემები, რომლის დათვლად ხელით იქნება რთული, ამისთვის შეგვიძლია უბრალოდ გავიგოთ ჩვენ ამ ლისტის ზომა, ამისთვის წერთ ასეთ რამეს, ჯერ გავიგოთ მოდი ეს ზომა print len names. len ნიშნავს იგივეს რაც length იგივე, ანუ ზომა. ამით გავიგოთ ლისტის ზომას, run module. ხედავთ რომ ლისტში მოთავსებული არის 4 მონაცემი, ეს არის ბექა, ლაშა, სანდრო და კახა. ანუ თუ ჩვენ ავიღებთ index names 4-იც იქნება შეცდომა, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ ლისტში გვაქვს 4 მონაცემი, თუმცა ვიცით რომ ინდექსაცია იწყება 0-დან, ამიტომაც ეს 4 მონაცემი ინდექსაციით იქნება 0 1 2 3. ამიტომაც print names 4 ამოგიდევს შეცდომას index out of range. list index out of range. იმიტომ რომ ჩვენ გავსით ამ range-ს. ასევე იქნება 5-ზეც, 6-ზეც და ასე შემდეგ. ამიტომაც რომ ავირიდოთ ეს შეცდომები, ჯერ პირველ რიგში თუ არის დიდი ზომის ლისტი, ამისთვის უნდა გავიგოთ ჩვენ მისი ზომა, ანუ length. ეხლა ვისწავლოთ მოდი ლისტებზე მანიპულირება. თქვა და მინდა რომ ამ ლისტში ჩავამატო რომელიმე სახელი. მოდით ჯერ ავიღებ აქ print names, რომელიც თავდაპირველად დამიბეჭდოს ამ ლისტს თავიდან ბოლომდე. ახლა გავაკეთებ ასეთ რამეს, მინდა რომ ჩავამატო ამ names list-ში სახელი მარიამი. ამის ვაკეთებ ასეთ რამეს, წერ names ამ ცვლადს append და ფრჩხილებში მარიამი. ეხლა print names. ამ print-ს იმისთვის ვიყენებ, რომ უბრალოდ გავიგო თავდაპირველი შედეგი და append-ის მერე მიღებული შედეგი. run module. თავდაპირველად იყო ბექა, ლაშა, სანდრო და კახა. მარიანი დამეწერია. names append-ის შემდეგ ხედავთ რომ ლისტში ჩაემატა ახალი სახელი მარიანი და არა მარიამი. ნუ რა თქმა უნდა ლისტში რა იქნება მაგას მნიშვნელობა არ აქვს, იქნება ეს რიცხვი, აქ შემიძლია ასევე დავამატო names append 225 და დაბეჭდის შემდეგ აქ არ გვჭირდება ჩვენ string-ად გარდაქმნა, აქ ჩვეულებრივად დაემატება ეს 225, დავაბეჭდოთ names. ნუ ხედავთ რომ 225-იც დაემატა. თქვა და მინდა რომ წავშალო რომელიმე ადგილზე მდგომი მონაცემი. ეხლა აქვს მაქვს მე დამატებული როგორც მარიამი, ასევე 225 და მინდა რომ წავშალო თქვა და ლაშა. ლაშა არის პირველ პოზიციაზე მდგომი, ამიტომაც წერთ ასეთ რამეს del names და პირველ პოზიციაზე მდგომი სახელი. დავაბეჭდოთ print names. გავუშვათ. და როგორც ხედავთ, ლაშა უკვე წაშლილი არის ჩვენი ლისტიდან. ასევე შემიძლია გამეკეთებინა სანდროზეც, კახაზეც, მარიამზეც და 225-ზეც. თავიანთი ლისტების მიხედვით. თქვათ და მინდა რომ ჩავამატო რომელიმე პოზიციაზე append-ი, ხო, ყოველთვის ამატებს თავში, უბრალოდ ბოლოში ახალაგებულ იმას მონაცემს. ხოლო თუ მინდა რომ რომელიმე ადგილზე, კონკრეტულ ადგილზე ჩავამატო რაიმე ახალი მონაცემი, ამისთვის ვიყენებ inserts. წავშალოთ delete ან კომენტარი გავხადოთ. insert names insert
რომელ პოზიციაზეც მინდა რომ დავამატო, თქვათ და თავდაპირველად ლაშა იყო პირველ პოზიციაზე მდგომი, ეხლა მინდა რომ პირველ პოზიციაზე ჩავწერო მე data და გავუშვათ პროგრამა. ახალი ის აღარ დამიბეჭდია, ახალი ლისტი. ცვლილების შემდგომ. როგორც ხედავთ, თავდაპირველად პირველ პოზიციაზე იყო ლაშა და ინსერტის შემდგომ პირველ პოზიციაზე ჩაემატა data. ეს არ ჩაანაცვლებს მის მნიშვნელობას, ლაშა ისევ დარჩება ლისტში, უბრალოდ იგი გადაინაცვლებს მის შემდგომ პოზიციაზე, ხოლო პირველ პოზიციაზე დარჩება data. ასევე შემოძლო დამემატებინა ეს data მესამე პოზიციაზე, მეოთხე პოზიციაზე, ნებისმიერ პოზიციაზე, სანამ ლისტის range-ს არ გავსდებოდით. ეხლა ვთქვათ და მინდა რომ წავშალო თვითონ ამ ლისტში არსებული კონკრეტული მნიშვნელობა არა ინდექსაციით, არამედ თვითონ მაგ მონაცემის მიხედვით. მაგალითად მაქვს მონაცემი ბექა სახელი და მინდა წავშალო ბექა და არა მენული პოზიციაზე მდგომი ბექა. რა თქმა უნდა del names 0 და ეხლაც გავაკეთეთ ერთ იგივე იქნება, უბრალოდ განსხვავებები არის ის, რომ ჩვენ წერთ არა ინდექსს, არამედ თვითონ მაგ მონაცემს. წერთ ასეთ რამეს names წერტილი remove და მინდა რომ წავშალო ლისტიდან ბექა. ამას დავაკომენტარებ და გაშვების შემდეგ ვნახავთ რომ ბექა წაშლილი იქნება ამ ლისტიდან. როგორც ხედავთ, ბექა წაშლილი არის ამ ლისტიდან. ასევე არსებობს ლისტიდან ამოგდება პოპის მეშვეობით. უბრალოდ თუ ავიღებთ ამ პოპს, ისევ დავაკომენტარებ ამას. თქვათ, პოპი ასევე წაშლის შემდგომ აბრუნებს თავის პასუხს, რასაც შლის, მაგალითად მინდა რომ ამოვაგდო მენული პოზიციაზე მდგომი რაღაცა რიცხვი, ეს იქნება ბექა, რიცხვი კი არა და მონაცემი, ეს იქნება ბექა და გაუტოლო რომელიმე ცვლაც, მაგალითად first name. First name ამ შემთხვევაში არ იყოს სახელი უბრალოდ, ეს იყოს პირველი სახელი, first name უდრის names წერტილი pop და ინდექსით 0. ანუ ვაგდებს ინდექსით მენულ პოზიციაზე მდგომ რიცხვს და გაუტოლოს first name. Print first name. გავუშვათ. და როგორც ხედავთ, ამომიგდო ლისტიდან ბექა და first name საგან გავუტოვე, first name გახდა ბექა და დავბეჭდე first name-ი. რო დავბეჭდა აქ მე ეს ლისტი print names. ნახავდით რომ ბექა წაშლილი არის ამ names-იდან. თუ კი არ გამოვიყენებ index, pops default-ად აქვს ბოლო პოზიციაზე მდგომი მონაცემი და first name იქნებოდა არა first name, არამედ last name. Last name არა გვარი, არამედ ბოლო პოზიციაზე მდგომი. ამათაც დავაკომენტარებ, იმიტომ რომ 225 არ იქნება name-ი. გავუშვოთ, შევცვალოთ ეს last name-ით. აქ რომ ყოფილიყო first name, მაინც იგივე შედეგი მექნება, უბრალოდ pops ხედავთ რომ არ გვიწერია ინდექსი, ამიტომ ამოვაგდეს ბოლო პოზიციაზე მდგომს. და ხედავთ რომ ბოლო პოზიციაზე იდგა კახა, pops შედეგად კახა ამომივარდა, გაუტოვდა last names და ხედავთ რომ last name-ი ახლა არის კახა, დავაბეჭდეთ კახა, ხოლო ლისტიდან უკვე ამოგდებული გვაქვს ეს ჩვენი კახა. მე მგონი ლისტებზე მეტი არაფერი არ არის სათქმელი, განვიხილეთ ჩვენ append-ი, insert-ი, remove-ი, delete-ი. ხო, დამწყებებისთვის ეს არის ლისტების ძირითადი ოპერაციები. სხვადასხვა ვიდეო გაკვეთილებში უკვე ლისტებზე უფრო დახვეწილად ვისაუბრებთ. გამოვიყენებთ ამ ინდექსებს, დავბეჭდავთ. უბრალოდ ნახავთ შენ გაკვეთილებში, რომ ლისტები არის ძალიან კარგი რამ Python-ში. ასეთი რამ სხვა რამეს, სხვა პროგრამულ ენას არ გააჩნია, ასეთი მრავალფუნქციონალური. მოდი შემდეგ გაკვეთილზე ვისაუბროთ უკვე dictionary-ზე. თითქმის ლისტის მსგავსი არის dictionary, უბრალოდ სეთები და dictionary-ები, სეთებში უკვე არ მეორდება რასაც ჩაწეთ, მაგალითად აქ რო ყოფილიყო ბექა და ისევ ბექა.
ბექა იმექნებოდა ამ ლისტში ორჯერ, მაგრამ სეტში მხოლოდ ერთხელ და ამას გავაჩვენებთ უკვე შემდეგ გაკვეთილზე. მომავალ შეხვედრამდე.